დრო მოვიდა რუსეთმა საქართველოს ტერიტორიიდან საკუთარი ჯარი გაიყვანოს. განცხადება ამის შესახებ დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრმა გააკეთა. დევიდ კემერონმა თემთა პალატაში სიტყვით გამოსვლის დროს ლისაბონში ჩატარებული ნატოს სამიტი შეაფასა. ბრიტანეთის პრემიერის თქმით, საერთო ინტერესებთან დაკავშირებით რუსეთთან თანამშრომლობის მიუხედავად მოსკოვმა ნაკისრი ვალდებულებები უნდა შეასრულოს. საქართველოს შესახებ განცხადება დიდი ბრიტანეთის ყოფილი საგარეო საქმეთა მინისტრის დევიდ მილიბენდის ძმამაც გააკეთა. ლეიბორისტული პარტიის ლიდერმა ედვარდ მილიბენდმა განაცხადა, რომ რუსეთთან თანამშრომლობის პარალელურად საქართველოს საკითხი მსოფლიო ლიდერებმა მუდმივად უნდა წამოწიონ. Would he agree that it is extraordinary? President Obama and I both raised the issue of Georgia. რუსეთთან მუშაობის პროცესში კვლავ იქნება გამოწვევები. პრეზიდენტმა ობამამ და მე ორივემ წამოუწიეთ საქართველოს საკითხი. ამ კონფლიქტის დაწყებიდან 2 წლის შემდეგ დრო მოვიდა რუსეთმა ცეცხლის შეწყვეტის შესახებ შეთანხმება დაიცვას და საქართველოს ტერიტორიიდან საკუთარი ჯარი გაიყვანოს. თუმცა ამ და სხვა საერთო უთანხმოებებმა ხელი არ უნდა შეგუშალოს ვითანამშრომლოთ იმ საკითხებთან დაკავშირებით, სადაც ჩვენი ინტერესები ერთმანეთს ემთხვევა. ასე რომ ჩვენ ვიმუშავებთ რუსეთთან ერთად ნარკოტრაფიკის, ისლამური ექსტრემიზმისა და იარაღის გაურთიებლობის წინააღმდეგ. ასევე ვიმუშავებთ დიდი რვიანისა და დიდი ოცეულის ფარგლებში. The Prime Minister is clearly right that we should პრემიერ-მინისტრი სავსებით მართალია, რომ ჩვენ უნდა ვეცადოთ გავაუმჯობესოთ ურთიერთობა რუსეთთან, მაგრამ უნდა გავაგრძელოთ იმ თემების წამოწევა, რომლებზეც ვერ თანხვდებით, მათ შორის საქართველოს საკითხიც.